დამალაპარაკე ერთი ისა შენი. ალო. ალო. გისმენ? შენი ძმან დამალაპარაკე ერთ. აუ, ჩემი ძმა რო დაგალაპარაკო, იცოდი არ ვიცი რას გიზავს. რა გიზავს და ყველაზე დავიღე ყურებით. სადაა შენი ძმა, სად? შენი ძმა თუ და მაგ? ჩემი ძმა იცი ვინ არის? ვინ არის შენი ძმა? ჩემი ძმა საქართველოში ქურდობით მეორეა და შენ იცი? ო და მაშინ ის ბიჭი დამალაპარაკე, იმას შემოველე თუ ქურდებით ბიჭია მეორე, მაგრამ ის მე მგონი ის ბიჭი ქურდების მეორე არ იქნება, ის იქნება ისე ყლე. ო და მაგამ გეიკითხოს სოჭი რა ცხოვრობს, გეიგე? მისმინე ბიჭო, შენ თბილისში ჩამოხვალ და იცოდე მაგარი დარხეული გაქვს, გაიგე? თბილისში ვარ ახლა კიდევ ამ წუთას, შენ თუ ძალიან გაინტერესებს, კამაზი მყავს, წითელი ფერია, 357-ია სერია. ეგ მკიდია და მე ტყვი სადაც ხარ ეხა შენ კოორდინატებს და დედას ვიცაორ თუ დედა არა მოგიტყნა სადაც ჩამოვალ, მერე ნახავ შენ გაიგე? მუდელი გაქვს დედა დამოყმულო. ხო გაიგე? შენ მომისმინე აგერ შენ რა თქმა უნდა იცოდე ვის ელაპარაკები და ვინ ვარ და რას წარმოვადგენ ამ ცხოვრებაში. რა უნდა წარმოადგინო შენ რა ამ ცხოვრებაში უზნელები ხარ თქვენ ყველა. უზნელები კი არა, უზნელების დედა მოვტყან გითხარი ერთხელ და მეორე დღეს გავიმეორებ და პროსტა უნდა იცოდე ვის რა უნდა უთხრა, გაიგე? ბიჭი სად არის დამალაპარაკე ის ბიჭი? ის ბიჭი და ეს ბიჭი მე მკიდია, მე მირეკავ და მე მელაპარაკები. ეგ ე შენ თუ გირეკავ, ვინც ხარ მანდოუშია ზვარზე ტელეფონზე. მე მელაპარაკე თუ მელაპარაკებ წესი რა შენ და თუ არ და ვაფშე რას მელაპარაკები ხო? გელაპარაკებ და გეუბნები წამართვას მეთქი და ჩემ ძმამ რო შენგან უზნელური სიტყვა გაიგო, მიიღებ ეს, გაიგე? შენ თუ შენ მერე თუ ჩვენგან ცუდი სიტყვები ლიშნა შენ ხო გითხარი, იმენა ის იმ ბიჭის დამსახურება იყო ყველაფერი. რა ჩვენ გითხარი? ის ბიჭის დამსახურება იყო თუ ვისი დამსახურება იყო გითხარი? რატო იცი იმ ბიჭმა რა შეიგინა და მიდო. მისმინე შენგან ხო გაიგე? იმ ბიჭის და დაშევას მე კიდე დამალაპარაკე მოუტყნა პატრონს პოლიჯოხი. შენ ვერაფერს ვერ უძლავ და ეგ თუ მან ჩამოვიდა დედას ვიცავარ შენ ძმაკაცებიანად თუ არა გაურთქნოს მაგედან. დედა, დედა, გული ახლა ერთი ყავა დავლიე დედას გევიცები შენგან შიში თუ არა ის ბიჭი აქ რო ჩამოვიდა ჩემი დედა ჩემეც იყოს იმო ცოცხლად რო გოუსვა აქედან თუ არ დავაბა საღორეში. მითხარ საღორე და შენ რო გელაპარაკე მე შენ რო გელაპარაკე მე ვკაიბობ გეიგე და დრო გამყავს ორე. ვა შენს პატრონს შენ. მაგას არ ესიამოვნა, გეკაიფე, გენაცვალე, კაცო, ვიკაიფე ბოლომდე, ეს ცხოვრება კაიფია სხვა თუ არაფერი, ეგ ერთი. ის გითხარი, ის გითხარი, ის გითხარი, მე კიდო. მეორე კიდევ მომისმინე ის გითხარი მალაპარაკე ეხლა და ნუ აუ დედას ვიცავარ გავთიშავ და ვაფშე რა, გეუბნები მალაპარაკე რა, მათქმევინე სათქმელი თუ კაი, გისმენ, გისმენ. გეუბნები რომ შენ მეხუმრე, ხო მეხუმრე, მეც გეხუმრე და ჩემ ძმამ ეგეთი სიტყვა რო გაიგო ვიღაცა ეგონე რა. ვიღაცა როგორ ერთმა ჩემმა ძმაკაცმა გეიგი რაკაც ჩემი დედა მომტყანო და მომის ახლა ერთი მე მალაპარაკებ. ვიღაცა ჩემ ძმაკაცმა ხო დეიგინა რაკაც ჩემი დედაო. ხო მერე? ხო და შენ რო მითხარ როგორ დეიგინო და იმან მეცო იმის დედა შევეცი მართლა მე იმის ვინ ჩემი სირია გოგო ის ბაღანა ვინა დამალაპარაკე ერთი თუ კაცია მაგ დამელაპარაკოს ერთ. მისმინე. ო დამელაპარაკოს ერთ თუა მაგარი ბიჭი. ვაშკაცი. ჯერ ეგეთი აქ სასწავში ბიჭი არავინ არ არის. აბა სატები და სატები და გეიქცა ტუალეტში ხო არ ეჟმევა? არა არა არა. ო გეიკითხოს ვინა აქანე. ჯერ ეგეთი ეგ თქვა გოგომ. გოგომ თქვა? გოგომ თქვა და მაგდენი გამოქლიავებაც არ უნდა იყო, რომ ბიჭის ხმა და გოგოს ხმა ვერ გაარჩიო. გამოქლიავებული არავინ არა გეიგე? შეიძლება ჩვენ ვართ ცოტა ისე გეიგე, ცოტა გადაქანებული, იმიტომ ფოთელები ვართ ყველა და. გადაქანებულები? ო, კაი, გადაქანებულები გოგოების მუტეში შევზრომებ ჩვენ სულ. გადაქანებულები. ო, ის ბიჭი დამალაპარაკე, დამალაპარაკე, შენ დედა გაგიცებ, ის ბიჭი დამალაპარაკე, რა კაცია იქნება, იცი? ბიჭი არ იყო რა. თუ ბიჭი იყო და მაგის ყველაფერს შევეცი, დაუ! ეგრე იყო, თუ ბიჭი იყო, ეგრე იყო და თუ გოგო იყო, შეიწოვე ჩვენ ყველამ, გაიგე? რა ვიწოვო მე რა? რა შევიწოვო? ყველას მოთხრობ, ყველას. წავიდე და დავაი ნახო ლაპარაკი არის სამხელა გამოსწილებულება. დავაი ნახო ყველა მაგ და არ დაგინახოს მეორე ტელეფონზე ლაპარაკება. დროზე დედას იცავ ბიჭია და როგორ იძახი ჩემი დედა მომყან. სხვა მე სხვა რაღა უნდა ქნას აი, აი გოგო. სხვა რაღა უნდა ქნას. მართლა გეუბნები, დავაი ნახო ბიჭო ყველა მაგ და. აი, ძანელია. ძანელია კი მართლა ის. აი, ლაპარაკე წესია, თუ არა და ვაფშე არ ლაპარაკო, ნახვი რა, მაგარი ბიჭები ხართ, იცი შეწემდი. ჩემ ცემი რო იყო ცოლი გაყოლებოდა რა. როზი ახლა ყველა. სოფელოა, დედას იცავ სოფელოა. ბიჭი რო იტყვის დედამისე რომ ჩემი დედა მომტყან და სხვამ რაღა უნდა თქვას. ბოდიში ახლა დაიკ მომისმინე აგერ ის ბიჭი მართლა უძველი ყოფილა მე ახლა ქანა გამაგები ეს გეიგე რაღაცა იქ და ბიჭი იყო თუ გოგო მაგის დედაშემეც მაგრამ მომისმინე აგერ მე არ დამცინო შენ მე ისეთი კაცი ვარ დედო. მისმინე შენ კაცი ხარ ხო? როგორ? შენი კაცობის ხო გჯერავს? ჩემი კაცობის როგორ ამჯერა? ხო, მაშინ შენი კოორდინატები მითხარი ეხლა და დედას როგორ? ჩემი კოორდინატები გითხრა? მიდი გელოდები სად ხარ დედა მომიკვდრეს თუ ჩემ ძმასთან ერთად არ ჩამოვიდი და თქვენი სისხლი არ დავღვა რომ აი კაროჩე რა აღარ მინდა ეხლა ვთქვა რა. თბილისიდან წამოდი 357 კილომეტრი ზუსტად 357 კილომეტრი მანქანით ბევრმა განაზომა. წამოდი და ქალაქის ცენტრში დავხვდები, ცოტნე დადიან ძეგლი დგას იქან. ქალაქის ცენტრი სად არის მაინც აბა? ხო, ქალაქს ბევრი ცენტრი აქვს. ფოთში წამოდი დედასკები მივიდე, დამირეკავ და თუ არ გამოვიდე, ბოზიშვილი ვიყო თუ არ გამოვიდე. შენ დედას იცავ რომ მაგარი ადამიანი ყოფილხარ, სიტყვებზე ხტუნაობ. წეღან თქვი თბილისში ვარო, ეხლა ფოთში აღმოჩნდი? როგორ? წეღან არ თქვი თბილისში ვარო. მომისმინე? შენ არ თქვი თბილისში ვარო? მერე? რა მერე მომატყუე? რას გია მოგატყუე? მე შენ თბილისში რამდენი ხნის უკან გითხარ? ეხლა თბილისში ხარ შენ? კი ბატონო, ახლა თბილისში ვარ, მაგრამ მე შენ თბილისში ვერ შეხვდები, იმიტომ რომ მაგარი პრობლემები მაქვს. რატო გეშინია? გეშინია შენ? მეშინია რო არ დამახსენე ახლა. მაშინ შენ ხვდი თუ არ გეშინია, შენ ხვდი. მე და შენ შევხვდეთ ერთმანეთს გინდა? მე და შენ კი არა, ჩემი ძმა მოდის შენ შესახვდები. აი ბაზარი არა, სად ვარ ახლა მე თბილისში იცი? რო არ მოგატყუე. სად ვარ იცი თბილისში? სად ხარ, აბა სად ხარ? საბურთალოზე ხო იცი მანქნები რო იყიდება? აუ ძალიან ხო რა, ეგეც რო გვიყვეს, ნუ მე ლაპარაკებ, ცოტა გამოკვეთ სიტყვები. საბურთალოზე ხო იცი მანქნები რო იყიდება? მანქნები? ხო ვიცი. ხო იცი, ზუსტად ეიქანე ვარ. დგას. ეხა იცი სად გამოხვალ შენ? ჰა? ეხა იცი სად გამოხვალ? ო, სად გამოვიდე მიხარი? სად გამოხვალ და ერთ საათში შევხვდები ვაკის პარკში, ზემოთ სულ ტყე როა ხო იცი? ტყე როა? აი ტყეში შევხვდები იმენა, მან დგას ტყეში გოგო, მთელი წე ჩემი ცხოვრება შეშავწი და ტყე ეგ არის კიდევ მანაზე თბილისში ვარ და კიდევ ტყე უნდა მანახო, გამოდი აქ ცოტა. აა, პროსტა არ მინდა ძაღლობამ დაინახოს ჩემი ძმა და კიდე შაში ჩავადე შენ. ვინ არ დაინახოს? გამოხვალ იქ. კაი კაცო. შენი ძმა ვინ რო არ დაინახოს, არ რას ყურში არ მომესვა. ერთ საათში არ გამოხვალ და მართლა ვიფიქრებ რომ მცირი ბიჭი ხარ. რა ხარ? მცირების დედის მუტელი მოვწყან და ახლა შენ გოგოს მუხარ უძველი გოგო მეთქი, მე შენ გეუნები კიდევ ერთხელ. დედეია. მაშინ შენ ხვდი რა გეშინია? და მე შენ გეუნები აგერ შეხვდები საბურთალოზე. აკენია წითელი ოპელი ბ ბ ბ აკენია სამი ბ ბ. შენ თუ კაცი ხარ ის უნდა იცოდე რომ გოგო რო ბიჭი ყველ კაცს უნიშნავს, გოგოს სიტყვაზე უნდა გაიაროს ბიჭმა და როგორც ჩანს შენ ქურდული კანონები და ქურდული აი იმ ბიჭის დედა შემეცი შენაირ გოგოს სიტყვას რო გეივლის. როგორ? იმ ბიჭის დედა შემეცი შენაირ სიტყვას რო გეივლის. ჩემნაირი? ხო. ჩემნაირები ყავთ. შენ ხარ უზდელი, იგე უზდელი რაც თქვი არ ხარ შენ კარგად გაზრდილი. გეიგე? ასე რო გამედო ჩემ რომელიღაცა გოგომ ხო? ტყეში კი არა მივაბარ იმას ზღვაში. მაგრამ ზღვა არ გაქვს შენ იქანი ისა დაგუბული წყალი. ჩამოდი ფოთში ურიექში წაგიყვან გასიამოვნებ ზაფხულში. მე სერიოზულად გეუბნები ამას როგორც ჩემ ახლობელ გოგოს ისე. მისმინე? გისმენ. ჩემი უზრდელობა ახსენე ხო? შენ ხო ახსენე ჩემი უზრდელობა? შენი უზრდელობა ახსნა? ახსენე ხო ახსენე? კი ახსენი. აი ეხა მე შენ გეტყვი რომ ობოლი ვარ და დედა და მამა არ მყავს და ეხა ამიხსენი შენ ჩემი უზრდელობა. რას ქვია დედა და მამა არ მყავს გოგო შენ მოსატყულებელი დედა მომყავს კიდევ ახლა დედაში წამართვა ტელეფონი დედაში მიწი და დამოვიდა და წაგათვა? ეს შენი გამზრდელია. ვინა? ამ ქალმა გამზარდა მე. აბა მე რა ვიცი გაშენ ხარ დედაჩემ და ხარ მამაჩემ და შენი გამზრდელია თუ ვინა? და მე გეუბნები და უნდა დაიჯერო. მერე იმ ბიჭის ბრალია ყველაფერი ჩვენ რატო შეგვაგინა? რატო შეიგინა რაც ხარ? იმ ბიჭმა ხო ეს შეიგი, გაუსწორდა და შეიგინა. გაშლა გაუსწორდა და მე კიდე გამისწორდა და შევაგინე. მიდი აბა შეაგინე მერე კრიზისია საქართველოში კრიზისი. ეკონომიკური კრიზისია, გაზი არა, წყალი არა.